თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის დიპლომირებული მედიკოსის ამერიკული პროგრამა ბოლო რამდენიმე წელია, 3-4 წელია, ახორციელებს სამედიცინო კვლევების აღმოჩენის ფაზის სასწავლო მოდულს, რომლის დროსაც მათ რამოდენიმე პროგრეს შეხვედრა აქვს, აქვთ იმის მიხედვით, რომ წარმოადგინონ თავიანთი მიღწეული შედეგები და აქვთ თავიანთი აღმოჩენების შესახებ კომუნიკაცია პოსტერული მოხსენებების და მოკლე მოხსენებების სახით, რასაც ჩვენ დღეს ვესწრებით. Კვლევები ხორციელდება პაციენტთა მონაცემების გაანალიზებით, შეგროვებით და გაანალიზებით, რაც მნიშვნელოვნად აუმჯობესებს თვითონ კვლევების ხარისხსაც და ძალიან ეხმარება მოდულის მიმდინარეობას. Ყოველწლიურად იმართება კონფერენცია, როდესაც მეექვსე კურსის სტუდენტები ან დამამთავრებელი კურსის სტუდენტები აღმოჩენის ფაზის ფარგლებში წარადგენენ თავიანთ ნამუშევარს კვლევით მიმართულებით. Აღმოჩენის ფაზა გრძელდება ერთი წლის განმავლობაში ორ სასწავლო კურსად. Რა თქმა უნდა, კურსებს აქვს თავისი მიზნები. Ამ კურსის მიზანი იყო ჯგუფური პრეზენტაციების სახით სტუდენტებს წარმოედგინათ თავიანთი ნამუშევრები. Დღეს წარმოდგენილია 15 ასეთი ნამუშევარი, თითო ჯგუფში 4-5 სტუდენტია. Კვლევები ეკუთვნით აბსოლუტურად ჩვენ სტუდენტებს, მათ მიერ არის დაგეგმილი, განხორციელებული, ჩატარებული, სტატისტიკურად დამუშავებული და წარმოდგენილი. Ის, რასაც განათლების და მეცნიერების სამინისტრო აცხადებს ინტერნაციონალიზაციის განვითარების კუთხით, ეს არის საუკეთესო მაგალითი აღნიშნული უნივერსიტეტი, გულისხმობ ემორის ამერიკულ პროგრამას, მე დიპლომირებული მედიკოსის, რომელიც წარმოადგენს წარმატებულ მაგალითს თუ როგორ უნდა მიიცეს ხარისხიანი სამედიცინო განათლება სტუდენტ. შესაბამისად, დღეს ჩვენ მოწმე გავხდით ძალიან მნიშვნელოვანი კვლევების, რომელიც აღნიშნული პროგრამის ფარგლებში ხორციელდა და რომელში ჩართულები იყვნენ ყველა საფეხურის სტუდენტები და ასეთი ხარდაჭერა, ასეთ პროექტებზე ხარდაჭერა განათლების და მეცნიერების სამინისტროს მხრიდან იქნება მუდმივად და მე მინდა წარმატება უსურვო დღევანდელი კონფერენციის მონაწილეებს. Ამერიკული პროგრამა ჩვენი უნივერსიტეტის ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა პროგრამაა. მოგეხსენებათ, ამ პროგრამის მთავარი პარტნიორი, ამ პროგრამის განხორციელების მთავარი პარტნიორი არის ამერიკის შეერთებული შტატების ატლანტის ემორის უნივერსიტეტი. Programis curriculum ითვალისწინებს სტუდენტებისათვის მეცნიერული უნარების, მეცნიერული კვლევის უნარების გაღვივებას და ამ უნარების დასწავლას. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სტუდენტები თავიანთ ნამუშევრებს, თავიანთ მიერ მოძიებულ იდეას და მის გარშემო მოძიებულ ინფორმაციის პრეზენტაციას აკეთებენ პოსტერებით და ხედავთ, რომ შვენიერი პოსტერები ძალიან საინტერესო იდეებია და ძალიან მიხარია, რომ სტუდენტები ესეთი დიდი პასუხისმგებლობით მიუძღვნენ ამ საკითხების დასწავლას, რაც აუცილებლად მათი წარმატებული კარიერის პირობა გახდება. Მოგეხსენებათ, რომ მეცნიერება მედიცინის პროგრესის მნიშვნელოვანი ნაწილია. დღევანდელ კონფერენციაზე სტუდენტებმა წარმოადგინეს საბაზისო და კლინიკური კვლევების ძალიან საინტერესო ნაშრომები პოსტერების პრეზენტაციის სახით. Ეს გახლავთ დიპლომირებული მედიკოსის ამერიკული პროგრამის ესეთი ინოვაციური კურსის ნაწილი, რასაც ჩვენ ვეძახით აღმოჩენის ფაზას, და ამ აღმოჩენის ფაზაში სტუდენტებს საშუალება ეძლევათ ადრეული ასაკიდანვე დაეუფლონ ისეთ ჩერებს, როგორც არის კომპლექსური სამედიცინო კვლევითი ინფორმაციის წარმოდგენა და აუდიენციისთვის მისი პრეზენტაცია, რაც ერთობ მნიშვნელოვანია ნებისმიერი ექიმისთვის. Მოხარული ვარ მონაწილეობა მივიღო სამეცნიერო პოსტერების პრეზენტაციაში. Თითოეულ სტუდენტს საშუალება მოგვეცა, რომ ჩვენ მოგვეფიქრებინა ჩვენი საკუთარი სამეცნიერო კვლევა, რომლის განხორციელებაში ხელი შეგვიწყო როგორც ჩვენი უნივერსიტეტის კლინიკურმა ჯგუფმა, ასევე თავად უნივერსიტეტმა და აფილირებულმა კლინიკებმა.